მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა 119 რაიონი, მე მის წამყვანი გურა ბეგრელიშვილი ვარ და დღეს ჩემი სტუმარია ნოდარ ტანგიაშვილი, აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის მრჩეველი. მოგესალმებით ნოდარ. გამარჯობა. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება დასავლეთი, საქართველო და ჩვენი პარტნიორობა, ასე ვთქვათ. რა სიკეთეები გვაქვს დასავლეთისგან და მინდა ესეთი პირველი შეკითხვა დაგისვა. კონკრეტულად აი რაში გამოიხატება დასავლეთის მხრიდან საქართველოს მიმართ გამოხატული თანადგომა მხარდაჭერა, ციფრები, ფაქტები, რაც ვფიქრობ, რომ მსმენელისთვის საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ხშირად, როგორც მე ვაკვირდები, ჩვენ არ ვიცით ბევრი იმ ფაქტის შესახებ, ვთქვათ, კონკრეტულ აი რა დახმარებას ვიღებთ დასავლეთისგან და ხშირად პროპაგანდით იფუთება ის, რომ ომის დროს ჩამოდის აქ წყალი და ეს არის დახმარება, რასაც ვიღებთ, ასე ვთქვათ, ევროკავშირისგან ან ამერიკისგან. დიახ, ეს რაღაცა ესეთი გავრცელებული იდეაა, რომ დასავლეთი ჩვენი მხარდაჭერია, მაგრამ ყველა ამ დისკუსიებში არ ჩანს ხოლმე არგუმენტები. რა თქმა უნდა, შეიძლება ბევრი სტატისტიკის და ციფრის მოყვანა, მაგრამ მაინც მთავარი რა არის, რომ აი რომ შევხედოთ ჩვენ ისტორიულ განვითარებას 30 წელი, რაც დამოუკიდებლები ვართ ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ რეგიონში, გარშემო ყავს თქვათ ერთ მხრივ ოკუპანტი სახელმწიფო და სხვა სახელმწიფოები, რომლებიც თქვათ არიან ავტოკრატიული ტენდენციის მატარებლები, ხშირად კონფლიქტებია და ფასეულობების დონეზე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან განსხვავებული მეზობლები ყავს, ვიდრე საქართველო ცდილობს, რომ რომელ ფასეულებსაც ცდილობს საქართველო, რომ განახორციელოს. აი ამ ვითარებაში და ჩვენ გამოვიარეთ რა ხო, გამოვიარეთ სამოქალაქო ომი, ომები, გარე მტერთან, სიღარიბე, გარდამავალი პერიოდი, როდესაც თქვათ საბჭოთა კავშირის გეგმიური ეკონომიკიდან გავდიოდი საბაზრო ეკონომიკაზე და დემოკრატიას ვაშენებდით. აი რეტროსპექტივაში რომ შევხედოთ, ვინ იყო, ვინ ჩვენ გვერდით იდგა, ეს იყო ისევ და ისევ ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, რომელსაც თავის დროზე ევროგაერთიანება ერქვა, უფრო მოკრძალებული იყო და მერე ის გაფართოვდა და დღეს უკვე 28 ქვეყანას, 27 ქვეყანას აერთიანებს, ბრიტანეთი გავიდა. ენამ ხომ არ გიყივლეთ ჩვენ ყოველგვარად. ხო, 2024 წლისთვის თავრობამ განაცხადა, რომ საქართველოს შეიტანს გაწევრიანებაზე განაცხადს, რაც ალბათ სწორია და აქამდე უნდა გაკეთებულიყო. აი ეს დასავლეთი ფართო გაგებით, ანუ ევროკავშირი, ამერიკა და სხვათა შორის დასავლეთი არ არის მარტო რაღაცა გეოგრაფიული, პოლიტიკური, უბრალოდ გეოგრაფიული ცნება, ხო? აქ შეიძლება იაპონიაც კი მოიაზრებოდეს, ანუ უფრო ეს არის ცივილიზებული, რომელიც რა თქმა უნდა შედარებითი ტერმინია, ეხლა აზიური ქვეყნებისაც აქვს თავიანთი ძალიან საინტერესო ცივილიზაცია და კულტურა, მაგრამ მაინც პოლიტიკური, ეკონომიური თვალსაზრისით ეს არის მიზიდულობის ცენტრი მსოფლიოსთვის, სადაც შეიქმნა თანამედროვე, ასე ვთქვათ, დემოკრატია, სადაც ჩაისახა, ყველაზე მაღალი ტექნოლოგიური განვითარება და ტექნოლოგიური რევოლუცია სადაც მოხდა და სადაც ყველაზე დაცული ადამიანის უფლებები და ასევე არის ყველაზე მაღალი ეკონომიკური კეთილდღეობა, ხო? აი ეს როგორც ნორმატიული, ანუ როგორც რაღაცა იდეის დონეზე მიმზიდველი ცენტრი, გრავიტაციის ცენტრი საქართველოსთვის ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი, ხო? ანუ შეიცვალა ხელისუფლებები, იყო ჯერ გამსახურდია, მე შევარნაძე, სააკაშვილის პერიოდი, ეხლა ქართული ოცნება და ყოველთვის საზოგადოებაც და ხელისუფლებაც მეტნაკლებად ცდილობს, რომ რაღაცა სწორება ქონდეს დასავლეთის მიმართ, განსაკუთრებით საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი. ანუ ეს არის მოკლედ იდეური იდეა, ერთგვარი დასავლეთთან სიახლოვე და ამ იდეას იცით, რომ ჩვენი ისტორიული გმირები და პერსონაჟები, რელიგიური თუ სამხედრო თუ პოლიტიკური, თუნდაც 100 წლის წინანდელი საქართველოს პირველი რესპუბლიკის დროინდელი ძალიან აქტიურად უჭერდნენ მხარს. მაგრამ ამ დროს ეს არის ძალიან კონკრეტული პრაგმატული და უფრო მეტად ალბათ პრაგმატული არჩევანი ჩვენი, ხო? იმიტომ რომ აი ამ ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ერთადერთი აქტორი, ვინც ფიქრობს, ზრუნავს საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს განვითარებაზე, ხო? არის მხოლოდ დასავლეთი. თქვენ ასევე ახსენეთ დახმარების ფაქტები, ეხლა ერთსულ მოსახლეზე დახმარების მხრივ საქართველოს
ამერიკისთვის მაგალითად არის ისრაელის შემდგომ პირველ ადგილზე. ეხლა ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ მოქალაქეებს, აინტერესებს რა არის ეს დახმარება, ჩემამდე არ მოსულა, ხო? მაგრამ ალბათ უნდა ეს კარგად გაიგოს მოსახლეობამ, დახმარება ეწევა მთლიანად სახელმწიფოს. არის მთელი რიგი პროგრამები, რომელიც ძირითადად მაინც ინსტიტუტების განვითარებაზე ორიენტირებული, ხო, მაგალითად საარჩევნო ინსტიტუტი, მაგალითად, ანუ საარჩევნო ცესკოს განვითარება, მაგალითად, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად, რომ სასამართლო სისტემა იყოს, თქვათ, განვითარებული, დამოუკიდებელი და ასე თქვათ, კორუფციისგან დაცლილი, სამართალდამცავების სისტემების მიმართ დახმარება, რა თქმა უნდა, მედიის მიმართ და არასამთავრობო სექტორის მიმართ დახმარება და აი ბოლო წლებში განსაკუთრებით მაღალი, აი გაიზარდა, ხა მე ბოლო წლებია ვაკვირდები დახმარებებს, ასე ვთქვათ, ასურ დახმარებებს და თუ ადრე დიდი აქცენტი კეთდებოდა შეერაღებულ ძალებზე და იგივე ისე პოლიტიკური ინსტიტუტების განვითარებაზე, დღეს აი სოფლის მეურნეობის დახმარება, ბიზნესი, კულტურა, მეწარმეობა, კულტურის სფერო, ეს დახმარება არის ძალიან კონკრეტული ციფრებში გამოსახული, ადამიანებამდეც მიდის, თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ გაცილებით ბევრი პრობლემა აქვს ქვეყანაში, ძალიან ბევრი ადამიანს უჭირს, ვიდრე შეიძლება ნებისმიერ დასავლური დახმარება ამას გაწვდეს და ასევე არის იდეური დონის, ასე ვთქვათ, მიზიდულობა. თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ რაღაც დონეზე რუსეთი პროპაგანდის თვალსაზრისით გაცილებით უფრო სწორად მოქმედებს, ბჭყალებში ვიტყვი ამას იმ თვალსაზრისით, რომ აი მაგალითად მინდა შევეხო პანდემიის საკითხს, 2020 წლის პანდემიის საკითხს. საინფორმაციო, ასე ვთქვათ, ველი ჩვენთან ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად და განწყობა ვთქვათ სოციალურ ქსელებში განწყობა იყო შემდეგი მოქალაქეების რომ აი იტალია რომელიც იყო უმძიმეს ვითარებაში თელმა დასავლეთმა მიატოვა და მხოლოდ ესეთი რაინდი აღმოჩნდა თეთრ ცხენზე ამხედრებული რუსეთი რომელიც ჩავიდა იტალიის გადასარჩენად ასე ვთქვათ თითქოს ამის საპირწონედ ამ დროს არადა თვითონ თავის პრობლემები ჰქონდა ვთქვათ სიტყვაზე იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებს რომელიც 650 მილიონიანი დახმარება გაუწია იგივე ვთქვათ იტალიას აი პანდემიის პროცესში მაგრამ თითქოს რაღაცად მეჩვენება ხომ რომ აი ეს დასავლური ქვეყნები განსაკუთრებულ აქცენტს არ აკეთებენ იმაზე რასაც ვთქვათ ისინი რა რესურსაც ვთქვათ დებენ ადამიანურ რესურსს ფინანსურ რესურსს თუ ნებისმიერ მხარდაჭერას ახორციელებენ ვთქვათ ჩვენი ქვეყნის მიმართ. ასეთი ტიპის პროპაგანდა გარკვეულწილად ვთქვათ ობივატელ ადამიანზე უფრო პირდაპირ მოქმედებს. აი ხა დღეს ვთქვათ ბევრის გამსმენია რომ თელმა დასავლეთმა მიატოვა აგერ იტალია, აი ეს არის თქვენი ევროკავშირი, ეს არის თქვენი დასავლეთი და აგერ რუსეთი რომელსაც თითქოს ეს არ ეხებოდა, ჩავიდა მათ გადასარჩენად. სინამდვილეში ეს გადარჩენა რაც იყო მე ჩვენ კი ვნახეთ, მაგრამ ამის ახსნა და გაცილებით მეტად დაღეჭვა და ისე მიტანა საზოგადოებასთან, როგორ მიგაჩნიათ, ხომ არ არის უფრო ასე ვთქვათ მეტად საჭირო, მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტებისგან, ვთქვათ, აუხსნან მოქალაქეებს, რომ რეალურად რა დახმარებას ვიღებთ ჩვენ, ვთქვათ, როგორც ქვეყანა და რეალურად როგორ აისახება ეს დახმარება თითოეულ მოქალაქეზე. კი, რა თქმა უნდა, არის ეს პრობლემა ნამდვილად არის, რომ არასაკმარისი ინფორმაცია, არასაკმარისი კომუნიკაცია მოსახლეობასთან თუ რა კეთდება. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ბოლო წლებში ბოლო თქვათ, სადღაც 5 წლის განმავლობაში ბევრად გაუმჯობესებულია მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების და თქვენი ასე თქვა სამოქალაქო ინიციატივა ლეგიონის სახით არის ამის კარგი მაგალითი კომუნიკაცია რა კეთდება რატო ეს მნიშვნელოვანი რისი მიღწევა გვინდა დასავლეთთან ურთიერთობაში ასე თქვათ თვითონ ევროკავშირმაც გაუმჯობესა იმიტომ რომ ეს სტრატეგიულ კომუნიკაციებს ეძახიან აქ მიხვდა რომ ეს ჰიბრიდული საფრთხეები რუსეთიდან მომავალი ანუ დეზინფორმაცია, პროპაგანდა და აი ძალიან კაი მაგალითი მოიყვანთ იტალიაში, რაც მან გააკეთა, რომ თითქოს ჩავიდა დასახმარებლად და რაღაცა სრულად გამოსადეგარი პროდუქტები ჩაიტანა და უფრო მეტად ეს იყო სადარზვერვო და გავლენის ოპერაცია რუსეთის მხრიდან. თუმცა ესენი მუშაობს და ამიტომ მათ შორის ბოდიში იმოქმედა ევროკავშირის მოქალაქეებზეც, იმიტომ რომ მე რომ მქონია მათთან კომუნიკაცია
გაჩნდა რაღაც დონეზე განცდა, ყველაზე ვერ ვიტყვი ალბათ, მაგრამ თქვა აი რიგ ქვეყნებში, მაგალითად საფრანგეთში იყო ესეთი განცდა, რომ თითქოს ევროკავშირი ვეღარ ფუნქციონირებს ისე, როგორც უნდა ფუნქციონირებდეს. არ და სინამდვილეში ეს შეკითხვის გაგრძელებაც იქნება, როგორ მუშაობს ევროკავშირი ეს საინტერესოა ესეთ დროს. ხო, არა, ევროკავშირი არის უფრო მეტად მაინც ეკონომიკური ტიპის გაერთიანებაა და ასე ვთქვათ, ერთიანი ბაზარი არის. ეს არის ეკონომიკური ინტეგრაციის პროექტი. სადაც არის გადაადგილება თავისუფალი გადაადგილება ადამიანების, საქონლის, მომსახურეობის და სადაც არის ევროკავშირის მიერ დაწესებული წესები, რომ მაგალითად გერმანიაში რაღაცა პროდუქტი რო იყიდება და იწარმოება, არ შეიძლება იმის მაგალითად არ შეშვება საფრანგეთში და თავისუფლად უნდა გაიყიდოს ის, რომ უნდა იყოს კონკურენცია, უნდა არსებობდეს მონოპოლიები. ასევე ევროკავშირის აქ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებრივი უსაფრთხოების მაგალითად რეგულაციები რო არ შეიძლება მოგწამლოს თქვა რაღაცა პროდუქტმა, სათამაშო იყოს აალებადი, ანუ ადამიანის და ძალიან ბევრი რეგულაცია ზოგჯერ ამბობენ რომ ზედმეტად ბევრია, ან ზედმეტად დეტალურია, მაგრამ მაინც ევროკავშირი რა არის, რომ არის საერთო ეკონომიკური სივრცე და აი ამ 500-მდე მილიონი ადამიანის კეთილდღეობაზე ზრუნვა. ის არ არის ჯანდაცვაზე, არ არის მაგალითად საპენსიო საკითხებზე კოორდინაცია, არ არის საგადასახადო სისტემაზე, ანუ არის მთელი რიგი სფეროები, საჯარო პოლიტიკის სფეროები, რომელსაც ევროკავშირი არ არეგულირებს, ევროკომისია ამაზე არ იღებს გადაწყვეტილებებს. ეს არის ცენტრალური მთავრობების, დედაქალაქების, წევრი ქვეყნების დედაქალაქების გადასაწყვეტი. მათ შორის არის ჯანდაცვა. ჯანდაცვაში არსებობს სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, ევროკავშირი არ არის იმდენად აქტიური ამ სფეროში. და ეხლა წმინდა ადამიანებთან შევხედოთ, როდესაც პანდემიამ ყველას დაარტყა, ხო? და ყველას შეექმნა სამედიცინო აღჭურვილობის დეფიციტი, ნიღბების დეფიციტი, ექიმების დეფიციტი. ამ დროს ერთმანეთის დახმარება შეიძლება იყოს ძალიან რთული, ხო? ანუ წმინდა ადამიანურად ახლა მაგალითად შენ მეზობელსაც სახლსაც ღმერთმა დაიფარო, ცეცხლი უკიდია, შენ სახლსაც ცეცხლი უკიდია, შეიძლება პირველი ინსტინქტის გაგიჩნდეს, რომ ჯერ შენი სახლი ჩააქრო და მერე მიხვიდე და იმას დაეხმარო, ხო? სახლის ჩაქრობაში. დაახლოებით ანალოგიური ვითარება იყო. თუმცა თან იყო კრიზისი. ახლა კრიზისის დროს ეს უცბად გადაწყვეტილების მიღება არის ძალიან რთული, მაგრამ მოხდა რა? აი როგორც კი ეს რაღაცა პირველი ტალღა გაჩნდა აი ამ ასე თქვა პანიკის და ამ თვითონაც გააცნობიერეს, რომ ეს მართლა პრობლემა იყო, რომ ერთმანეთს ვერ დაეხმარნენ და სოლიდარობას ის ნაკლებობა იყო. განსხვავებით მაგალითად რუსეთისგან ევროკავშირში ამაზე ღიად ლაპარაკობენ, შეიძლება ჩართოთ ევრონიუსი და თვითონ პოლიტიკოსები აღიარებენ, მაგალითად ევროკომისიის პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენ გქონდა სოლიდარობის ნაკლებობა და ეს არ უნდა განმეორდეს. როგორც კი ეს გააცნობიერეს, მიიღეს აბსოლუტურად მაღალი სოლიდარობის გადაწყვეტილებები. მაგალითად ყველა 400 მილიარდი ევრო გამოყო ყველა ქვეყანამ აიღო ვალდებულება. მიუხედავად იმისა, ვის როგორ დაარტყა, რომლის ეკონომიკა მეტად და ნაკლებად აზარალდა, ყველა ქვეყანამ გამოყო თანხა. ახალი პროგრამები აამუშავეს და რაც თავარი ვაქცინა, რომელიც წამყვანი როლი ჰქონდა გერმანულ კომპანიებს და რა თქმა უნდა დაფინანსება ძირითადად მოდის დიდი ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა, ამ ვაქცინის შექმნისათვის მე ყველა წევრ ქვეყანაში მოხდა ამ ვაქცინის, მათ შორის ევროკავშირის ღარიბ წევრ ქვეყნებში ამ ვაქცინის პროგრამის შემუშავება და ვაქცინის ჩატანა და მიმდინარეობს დღემდე ვაქცინაციის პროგრამა. ხო, ანუ სოლიდარობა ამაშიც გამოიხატება. და რატომ ხდება, რომ ეს პროპაგანდა მუშაობს? იმიტომ რომ მართლა რეალურად ობიექტური მიზეზებია, ანუ ევროკავშირი დღეს არის კრიზისის წინაშე, დღეს არ დაწყებულა ეს კრიზისი, იყო ბოლო 5 წელია, მათ ჰქონდათ მიგრანტების კრიზისი, მათ ჰქონდათ ფინანსური კრიზისი, ჯერ კიდე წინა წლებში, დიახ, ბატონო? მოიმატა ტერორიზმიც. ტერორიზმის საფრთხეები, პოპულიზმი, ხო, იქ ლეპენი, იქ იტალიაში იგივე პრობლემა, ბრიტანეთის და ბრექსიტის პრობლემა და ზოგადად ახასიათებს განვითარებულ ქვეყნებს, რომ მათ ყოველთ უკეთესი უნდათ, ხო? ანუ ევროკავშირის ასე ვთქვათ თაფლობის თვე და ეს რაღაცა ზენიტი ევროინტეგრაციისა, რომელიც იყო 2000-იანების დასაწყისში მაგალითად, ხო? როდესაც ფართოვდებოდა და არავინ კითხვის ნიშნის ქვეშ არ აყენებდა ევროინტეგრაციას, ლიბერალ დემოკრატიას, დღეს ეს სერიოზულ გამოწვევების წინაშე დადგა, ხო? ამიტომ როცა გააქვს ობიექტური პრობლემები დემოკრატიაში და მოქალაქეების, თქვა, ეკონომიკური მდგომარეობის
გაუმჯობესება შეიძლება ის საკმარისად ვერ ხდება. არის რეგიონები, ქალაქები, სადაც არ არის ისე განვითარებული ცხოვრება, არის ასევე გლობალიზაციის პრობლემა, როდესაც ძველი სამსახურები, ასე ვთქვათ, იკარგება და ტექნოლოგიები ანაცვლებს მათ. რა თქმა უნდა, უფრო ადვილია მე აი ამ მაზოლებზე თითის დაჭერა და რაღაცნაირად პროპაგანდა უფრო ეფექტურია. ხო, პროპაგანდა ამ დროს საინტერესოდ იწყებს მუშაობას და საინტერესო საკითხს შეეხეთ Brexit-ი და ევროკავშირი. ევროკავშირის იდეა. ესე იგი, ჩვენ როგორც თქვენ თქვით, 2024 წელს, როგორც საქართველოს ხელისუფლებამ თქვა, ჩვენ ოფიციალურ განაცხადს გავაკეთებთ ევროკავშირში შესვლასთან დაკავშირებით, ხო? აი, სწორედ აი აქ რუსული პროპაგანდის მანქანა საინტერესოდ იწყებს კიდევ მუშაობას და ამბობს შემდეგ. რომ შესაძლოა და მე ბევრჯერ მომისმენია, არ ვიცი შეიძლება თქვენც მოგისმენიათ, რომ იმ დროისთვის, როდესაც საქართველო მაქსიმალურად დაუახლოვდება ან გახდება ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ევროკავშირი როგორც იდეა იქნება მოძველებული და მკვდარი მექანიზმი. და ფაქტობრივად ჩვენ გავაკეთებთ დროს გაკეთებულ რაღაცა ვადაგასულ არჩევანს, რომელიც ჩვენზე ასე ვთქვათ უარყოფითად იმოქმედებს. ეს ისეთი ძალიან შეიძლება ითქვას, რომ ისეთი გველურად შემოგდებული იდეა, იმიტომ რომ რაღაც ვთქვათ ადამიანური თვალსაზრისით, როდესაც ეს სოფლიო პოლიტიკაში ასეთი დიდი მოვლენები ხდება, რომ დიდი ბრიტანეთი ესეთი ძლიერი ქვეყანა გადის ასე ვთქვათ ევროკავშირიდან, ვთქვათ ადამიანი ლოგიკურად იწყებს ფიქრს, რომ ხომ არ ვაგვიანებთ ან ხომ არ დავაგვიანებთ ასე ვთქვათ ევროკავშირისკენ სვლა. აი ამაზე მაინტერესებდა. ხო, დიდი ბრიტანეთი არის ძალიან სპეციფიკური кейსი. ანუ ეს არის ქვეყანა, რომელიც თავიდანვე ძალიან ორჭოფობდა შესვლაზე. თავიდანვე საზოგადოებრივი აზრი არის ძალიან ცოტა აროგანტული შეიძლება ითქვას, ხარ მიწენენ ჩემი ბრიტანელი მეგობრები ალბათ. მათ მიაჩნიათ ეს რაღაცა სუვერენიტეტის საკითხი და ზოგადად ეს არის რაღაცა კუნძული, რომელიც ძალიან განსხვავდება დანარჩენ ევროპისგან, რომ ჩახვიდეთ ნახოთ და სიკვდილს მოქმედებს. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ის არის და ამიტომ ბუნებრივი ეს დღეს არ დაწყებულა ეს ევროსკეპტიციზმი ეს ბრიტანეთში. ეს წლები ეს ღვივდება. ამიტომ ბრიტანეთის მაგალითი არ იქნება იმის საჩვენებლად კარგი, რომ აი იცი რა ევროინტეგრაციის პროექტი ვერ შედგა. მაშინ ეს უნდა უფრო ფართო მასშტაბით უნდა მოხდეს დეზინტეგრაციის პროცესი და ეს არ ხდება, პირიქით ხდება, უფრო ტენდენციები ძლიერდება, მაგალითად ფისკალურ პოლიტიკაშიც და სხვა ახლა ჯანდაცვის სფეროშიც უფრო მეტი კოორდინაციისაკენ, უფრო მეტი ასე ვთქვათ გაღრმავებისაკენ ინტეგრაციისა, თუმცა გაფართოება ცოტა შეჩერებულია, მაგრამ გაღრმავება ინტეგრაციისა მაღალ დონეზე, ამიტომ მე ამ საფრთხეს ჯერჯერობით ვერ ვხედავ. ჩვენთვის ეხლა ევროკავშირში წევრობა არის თვითმიზანი, მთავარია საქართველოს განვითარდეს ეკონომიკურად. ეხლა თუ საქართველოს ისე მოახერხებს, რომ იყოს თვითყოფადი ეკონომიკურად განვითარდეს, იყოს შეუქცევადი, ასე ვთქვათ დემოკრატიზაცია, რეფორმები, იმიტომ რომ ევროკავშირი როცა შედიხარ, ის პირობებს გიყენებს. იქ არის მოლაპარაკებები, თავებად არის დაყოფილი სფეროების მიხედვით, რეფორმები უნდა განახორციელოს. როგორც ახლა ასოცირების შეთანხმებაში ვაკეთებ და ისეთ პირობებია ჩადებული, რომ რაღაცა შეუქცევადი ხდება შენი პოლიტიკური განვითარება და რეფორმები. წინამდელ შემთხვევაში ვერ მიიღო დახმარებას, ვერ შეხვალ ევროკავშირში. ანუ გოსტის სტანდარტი უნდა დაიწყოს. ხო, კი და თანამედროვე სახელმწიფოს ხელ ახლა. ამიტომ ფიქრობ, რომ კარგია ესეთი რაღაცა კარგი გაგებით რო გაქვს სტიმული ფინანსურადაც გეხმარებიან, თან პირობებს გიყენებენ და მუდმივად რაღაცა ვითარდება და რაღაც წერტილამდე მიდიხარ, როცა უკვე წევრიანდები. ხო, ამიტომ გჭირდება უფრო მეტად ეს ევროკავშირში გაწევრიანება გჭირდება აი ამ რეფორმების შეუქცევადობისთვის. ჩვენ ქართველებმა უნდა ვიკითხოთ, გვაქვს კი ჩვენ საკმარისი ნებისყოფა ვართ კი საკმარისად დაცული, რომ ჩვენ თვითონ შევძლოთ ეს ეროვნული პროექტი, ჩვენ თვითონ განვახორციელოთ გარდაქმნის ეროვნული პროექტის გარედან დახმარების გარეშე, გარედან აი ამ რაღაცა წაშუალების გარეშე. მე ვფიქრობ, რომ ცოტა გაგვიჭირდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ევროკავშირში გაწევრიანება უნდა იყოს ჩვენი ერთ-ერთი მიზანი. თუმცა ვფიქრობ, ჩვენ არაფერს დავკარგავთ ჩვენი სტანდარტების. არა, არაფერს დავკარგავთ ევროკავშირის კანდიდატები თუ გავხდებით, ეს ნიშნავს რეფორმებს, ეს ნიშნავს უფრო მეტ ფინანსურ დახმარებას, ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ ხელისუფლება ვინც მოვა, იქნება ხალხის წინაშე ვალდებული რამდენი დასრულებს ამ სამოქმედო გეგმას.
თუმცა აქ ძალიან ეხლა თქვენ ახსენეთ რომ რუსეთმა თქვა ესეთ რამე, მაგრამ ზოგადად მართლა არის რისკი რომ არა მომზადებელმა გააკეთო განცხადება ევროკავშირში გაწევრიანებაზე და ამ დროს მიიღო უარი, რა თქმა უნდა, ეს იქნება დარტყმა მოსახლეობის პროდასავლური განწყობებისათვის. ამიტომ ნებისმიერ მთავრობამ უნდა კარგად მოამზადოს ნიადაგი დიპლომატიურადაც და შიდა რეფორმების თვალსაზრისითაც არანაირ კითხვას არ უნდა აჩენდეს მის დემოკრატიული სანდოობა და ასე შემდგომ, სანამ განცხადებას შეიტანს ევროკავშირში გაწევრიანებაზე. როგორც ჩანს, ევროკავშირი ეს არ არის საბჭოთა კავშირი, სადაც ასე თქვა თავის დაღწევა იმ ერთობიდან ეზე ადვილი არის და მე ხო, ეს კაი არგუმენტია. კი, ჩვენ ნახეთ ახლა რა პრობლემები შეგვიძლია ბრიტანეთში, ხო, დაწყებული რიგები, რომელიც დადგა აი ამ ტრაილერების და სერიოზული რიგები გაჩნდა, არა მარტო პანდემიისგან, არამედ იმის გამო, რომ ევროკავშირიდან გადიოდა ბრიტანეთი საფრანგეთთან, ეს რიგები წარმოიქმნა, დამთავრებული ფინანსური, ასე თქვათ, სექტორის გასული სურვილით ბრიტანეთისგან. ეხლა ბრიტანეთი ძალიან დიდარი და ძალიან განვითარებული ქვეყანა, მე დარწმუნებული ევროკავშირის გარეშე ის კარგად იქნება, მაგრამ ის რომ მისი გაწევრიანება ამდენი წელი გაიწელა და ჯერ კიდე არ ვიცი საბოლოოდ ეს რა შედეგს მოუტანს ამ ქვეყანას. არც ის ვიცით შეიძლება სხვა აზრის გახდნენ ბრიტანელები ამ რეფერენდუმის შედეგთან დაკავშირებით, მომავალში ხო არ ვიცით ისინი შეცვლიან თუ არა აზრს. მაგრამ ფაქტია რომ ეს არ ყოფილა ესე იგი იავარდით მოფენილი გზა, თუმცა არც არავინ აიძულებდა ასე ვთქვა დარჩენას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ერთობაში ხარ და მე შემოხვედი, მაგრამ შენინებით ვეღარ გახვალ ეს პროცესი. ეს ქორწინებივით არის. ეს ძალიან საინტერესო პროცესია. ორივე ცოლ-ქმარი თავისუფალია, მიიღო გადაწყვეტილება, ხო? განსაკუთრებით თქვა ჩვენაირი ქვეყნისთვის, სადაც ბევრს აქვს ამის შიში, რომ შეიძლება აღმოჩნდეთ წევრი და ევროკავშირმა როგორც იდეამ შთანთქას, ასე ვთქვა, საქართველოს როგორც სახელმწიფო. ნებისმიერ დროს შეგიძლია შეხვიდე და გახვიდე. კი, გახვიდე და შენი კულტურული იდენტობა დაცულია. ძალიან პატარა ქვეყნები არიან ევროკავშირში, რომლებიც აი უკვე საქართველოსთან 500,000 ვიზიტია განხორციელებული ევროკავშირის შენგენის ზონებში და დარწმუნებული ვარ უკვე თავის თვალით ნახეთ როგორი განსხვავებულია მაგალითად პოლონეთის, საფრანგეთისაგან, უნგრეთის, ჩეხეთისგან და სხვა ბრიტანეთთან შევადაროთ რომელიც უკვე გასულია, ხო? ამიტომ იქ იდენტობა არის აბსოლუტურად დაცული. ერთადერთი ეს არის რა, რომ დამატებითი მართლობის რგოლი ემატება, ბევრი გადაწყვეტილებები უკვე მიღებული იქნება არა თბილისში თუ ჩვენ წევრი გავხდებით, არამედ ბრიუსელში და მხოლოდ ის რეგულაციები. აი მაგალითად, ეხლა დღეს ძალიან დიდი ტენდენცია ევროკავშირში მწვანე ეკონომიკა, ელექტრომობილების განვითარება, მდგრადი განვითარება, განახლებადი ენერგია, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, უკვე დასაქმების ინოვაციურ ტექნოლოგიებზე ლაპარაკებენ და ის ახალი ტენდენციები, რომელიც მე შემოვა საქართველოში, იმიტომ რომ ხა იქნება ევროკავშირის წევრი, ხა სხვა არაფერი ვთქვათ, პანდემიის პირობებში ჩვენ უკვე ყოფილიყავით ევროკავშირის წევრი, ვაქცინაცია დღეს უკვე დაწყებული იქნებოდა და ჩვენ ხედავთ, რომ მაჩანჩალა ქვეყნებს შორისა ვართ და ველოდებით რიგში ვდგავართ სადღაც ბოლოში და ველოდებით როდის მორჩებიან ისინი ვაქცინა, რაც მორჩებათ მე ჩვენამდე რომ მოვიდა. კაცმა არ იცის რა ვაქცინა შემოვა, ეს კიდე ცალკე საკითხი არის. აი აქაც გონივრული გადაწყვეტილება მოგმართებს, რომ რაღაცა ვთქვათ, ეხა იყო ლაპარაკი, მოვისმინე, რომ შეიძლება რუსული ვაქცინაც შემოვიდეს, რატომაც არა. ხვანჩინური კი ბატონო, ეს ცალკე საკითხი, ამაზე ალბათ ერთი გადაცემის ჩაწერა შეგვიძლია. მეორე, თუმცა ერთს ვიტყვი რა, მაგასთან დაკავშირებით, აი ევროკავშირის რეგულაციები რატოა მნიშვნელოვანი, გამორიცხულია რომელიმე ფაზა კვლევისა გამოტოვოს ფარმაცევტულმა კომპანიამ და დააჩქაროს რაღაცა პროცესი ისე რომ ამას საფრთხე შეუქმნას ვაქცინის უსაფრთხოებას და მოქალაქეების ჯანმრთელობას. აი თუნდაც ამის გამო გვინდა, ხო, რომ ხარისხიანი პროდუქტი, ესე იგი, ცხოველებიდან მე სამხედროებზე გამოცდა აღარ ხდება, ხო? გამორიცხულია. მე ვიყვე ხო ფაინდა. ანუ დაცული ხარ რა? ხო, ეს საინტერესოა. მაგრამ აი რა მაინტერესებს, ერთი შიში ხო თქვათ ეს არის საზოგადოების ნაწილში, რომ შეიძლება დავაგვიანოთ და უდროდროს შევიდეთ იქ ევროკავშირში ამ გაერთიანებაში, მაგრამ არის კიდევ მეორე ძალიან საინტერესო ცნობილი რუსული ცრუ დილემა, როდესაც საზოგადოების ცნობიერებაში იდება რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, ბლოკები, თითქოს
არსებობს მხოლოდ ესეთი ორი ალტერნატივა, რომ თუ თქვა მაგალითად აი რუსეთში ვიცი ესეთი განწყობა არსებობს, რომ თუ პუტინი არ იქნება, რუსეთი როგორც ესეთი იმპერიალისტური სახელმწიფო ერთბაშად ჩამოიქცევა, იმიტომ რომ ახლა პუტინზე დგას მთელი ასე ვთქვათ რუსეთის განვითარება ყოფნა არ ყოფნა. თუ თქვა საქართველოს გაწევრიანდება ევროკავშირში ან გახდება ნატოს წევრი ან საქართველოს ტერიტორიაზე სიტყვაზე ამერიკული ბაზები განთავსდება, რუსეთი კიდევ მეტ ტერიტორიას წაგვართმევს. აი ეს განწყობები ვთქვათ, ხო, კომპლექსურად რომ ავიღოთ, ხო, მუშაობს ადამიანზე და ის ფიქრობს, რომ თუ მართლა ასეთი საფრთხე მემუქრება, თუ ევროკავშირში ჩემი შესვლით კიდევ მეტ ტერიტორიას დავკარგავ და თუ ეს ევროკავშირი ამ დროს უფუნქციო იქნება, ხომ არ ღირს ამ იდეაზე უარის თქმა. აი ამის საპასუხოდ რა სიტყვა? ნუ ჯერ ერთი მე ჩემთვის იდეალური ვარიანტი რომ საქართველოს იყოს რაღაც თვითყოფადი, იმდენად განვითარებული ეკონომიკურად, რომ აქეთ გვეხვეწებოდნენ მობრძანდით ბატონო როგორც არის რამდენიმე სკანდინავური ქვეყნის და შვეიცარიის შემთხვევაში. ამიტომ ევროკავშირი არ არის თვით მიზანი რაღაც იდეა ფიქსი, თუმცა უკვე თქვი რატომ არის ძალიან კარგი ევროკავშირის წევრობა. მაგრამ რა თქმა უნდა ცრუ დილემა, ცრუ დიქოტომიის დაყენება, რომ ან თქვათ უსაფრთხოება, ან ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება, რა თქმა უნდა რუსული ტაქტიკა ნამდვილად. საფრთხეები რეალურად არა, საფრთხე როგორ არა აქვს, აქვს რა თქმა უნდა აქვს. ეხა რა ნაწილში აქვს, ხო? ჩვენ ნახეთ რომ როდესაც იყო მცდელობა ნატოში გაწევრიანების საფრთხეები რუსეთის ქვეყნების მცდელობები გაიზარდა რომ ჩაეშალა საქართველოში და ეს მივიდა ომამდე ყოველ შემთხვევაში და ეს ნატოში ჩვენი გაწევრიანების შეჩერება ანალიტიკოსების აღიარებით იყო ერთ-ერთი მიზანი რატომაც რუსეთმა დაიწყო ჩვენი ოკუპაცია 2000 უბრალოდ ახალი ფაზა ოკუპაციის 2008 წელს და ომი ხო ამიტომ ეს საფრთხეები არის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, ეხლა აი გადაწყვეტილებას ადამიანი რო იღებ რაღაც ერთი ფაქტორის ასე ვთქვათ ნიადაგზე იღებ, ან ყოველდღიურ ცხოვრებაში არა, რამდენიმე ფაქტორი უნდა აწონდაწონო, ასე უნდა შეაფასო ალბათობა ამ საფრთხის დადგენის დღეს, გაცილებით დაბალი ალბათობა, რომ რუსეთმა დაიწყოს ახალი ომი ვიდრე ეს 2008 წელს, როდესაც იყო ნავთობის ფასი ზენიტში და პუტინის ძალაუფლება ზენიტში და ევროკავშირი დასავლეთი აზრზე არ იყო პუტინი რას აპირებდა რეალურად სიმართლე თქვა დღეს არის გლობალური ნომენკლატურა გაცილებით შეცვლილი და ნუ აღარ ჩამოთვლი რა ფაქტორები არ გაუარესებული რუსეთში და გლობალურად რა ფაქტორებია შეცვლილი კი რუსეთმა მასმერე ბევრი კიდე ასე ვთქვათ ომი აწარმოა მაგრამ ის მაინც უფრო დაძულებულია თუნდაც ეკონომიკურად და სანქციების ხრივ და პუტინი უკვე აღარ არის პოპულარობის ზენიტში და წარმოვალია და დასავლეთი მეორე მხრივ არის უფრო გამოფხიზლებული. ამიტომ ეხლა რაღაცა ახალი რო კიდე რუსეთმა გააკეთოს ნაკლებად სავარაუდო არის. თუმცა რა თქმა უნდა რისკი არსებობს და ამას უნდა უბრალოდ კონფლიქტის მართვა და ის პროცესი ჩვენ როდესაც დაიწყება ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანების სხვათა შორის ევროკავშირში გაწევრიანება არანაკლები პრობლემაა რუსეთისთვის. ისიც ძალიან არ მოწონს, იმიტომ ეკონომიკურ იმასაც კარგავს, ხო? თუნდაც აი ენერგეტიკული ქარტი ევროკავშირის არის ისეთ, რომელიც გამორიცხავს მონოპოლიას ენერგეტიკული მატარებლების დისტრიბუციას და შემდეგ, ანუ გაზპრომისთვის და ასე ვთქვათ, სხვებისთვის არახელწეყრელი იქნება ეს. და როდესაც დაიწყება ეს პროცესი, ამას უნდა სწორი მართვა, რა თქმა უნდა. და ბოლო შეკითხვა, რომელიც აუცილებლად დავსვა, იმიტომ რომ ესეთი ძალიან საინტერესო ანალიზი იყო და დარწმუნებული ვარ ამ შეკითხვაზეც საინტერესო პასუხს მივიღებ. ხშირად მიფიქრია ხოლმე თქვენ ახსენეთ ძალიან საინტერესო მომენტი, რომ საქართველოს თვითონაც არ უფრო სწორად იქნება თვითონ უნდა გადადგას უფრო ესეთი წყობრი და უფრო მტკიცე ნაბიჯები საკუთარი ქვეყნის განვითარებისთვის და ამის ვალდებულება, თქო, შენი განვითარების ვალდებულება არც ევროკავშირს, არც ამერიკას და არც სხვა ნებისმიერ ქვეყანას პრინციპულად რომ ვთქვა არ აქვს, მაგრამ მე დამინახავს განწყობები და მათ შორის ეს უთქვამთ პირადად ჩემთვის ეს პირად საუბრებში ვთქვათ ზოგიერთი დასავლური ორგანიზაციის თანამშრომლებს რომ მათ აწუხებთ ერთი ძალიან საინტერესო რაღაც ჩვენთან ურთიერთობაში. ეს არის რაღაცა ერთგვარი ჰომო სოვიეტიკუსის მენტალობა.
როდესაც თქვათ აი თითქოს პროდასავლური არასამთავრობო ორგანიზაციები ან პარტიები ან რა საჯარო მოხელეები როგორც პატრონს ელაპარაკება მსახური რაღაც ასეთი ტონით აგზავნის ასე თქვათ რეპორტებს აი მოგახსენებთ რომ და თითქოს ცდილობს რომ რაღაცა იკეკლუცოს ამ დასავლეთის მიმართ და მას როგორც პარტნიორს როგორც თქვენ წეგან აღნიშნეთ და საინტერესო იყო ეს ცოლქმრული ურთიერთობა ეს თანასწორი ადამიანების ურთიერთობა ევროკავშირის იდეა არის თანასწორი სახელმწიფოების იდეა შეიძლება იქ ვიღაცა უფრო ძლიერი იყოს ეკონომიკურად ვიღაც სუსტი მაგრამ მათ ორივეს თავისი მე აქვს თავისი პიროვნება აქვს ჩვენ შემთხვევაში ხშირად აი ეს მგონია ხომ რომ დამთავრდა საბჭოთა კავშირი რაღაცა მეწველი ძროხა აღარ არის და ახლა ბევრისთვის დასავლეთი ევროკავშირი იქნება ეს ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო ევროკავშირზე უნდა ვილაპარაკოთ თითქოს რაღაცა ჩანაცვლება ანუ იდეურად ხდება ჩანაცვლება რომ აღარ არის საბჭოთა კავშირი ჩვენთვის მეწველი ძროხა და ხომ არ ავეკიდოთ ასე ვთქვათ ევროკავშირს და ის ხომ არ გახდება ჩვენთვის რაღაც გარკვეული მეწველი ძროხა და როდესაც ეს მეწველი ძროხა არ იძლევა ასე ვთქვათ მუქთა რძეს ბრაზდები მე და ამბობ რომ იცი რა მაშინ მე არ მინდა თითქოს ახლა ძალიან ვიღაცა ესე კალთებს გახევდეს მაგრამ ეს მე ძალიან მაწუხებს როგორც მოქალაქეს იმიტომ რომ აი თქვენს თელს ამ ჩვენი გადაცემის განმავლობაში ნალაპარაკებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი მიმაჩნია მე სწორედ ეს რომ ჩვენ უნდა უყუროთ ასე ვთქვათ თანასწორად იმ გაერთიანებას სადაც შესვლა გინდა ხო საინტერესო თემა არის ალბათ უფრო ადამიანური სოციალური რაღაცა ფსიქოსოციალური ფაქტორი არის შეიძლება ხო ანუ ადამიანების დამოკიდებულება რაღაც პატრონული დამოკიდებულება ეს რა თქმა უნდა მენტალობის პრობლემა არის შეიძლება ახალგაზრდებშიც იყოს ეს პრობლემა არა მარტო საბჭოთა კავშირში მოვლილ ადამიანებში მაგრამ აი თუ ეს პრობლემა პოლიტიკოსებს აწუხებს ხო მართველებს ხო ეს განსაკუთრებით პრობლემა არის და რატო არის ეს პრობლემა ისევ და ისევ იმის გამოა ჩემი აზრით რომ თვითონ სახელმწიფო პოლიტიკოსები უნდა იმდენად ეფექტურები იყვნენ აი მე ვარ საჯარო პოლიტიკის სპეციალისტი საჯარო პოლიტიკების განხორციელებაში იმდენად ეფექტური ეკონომიკური განვითარების პოლიტიკა უნდა გქონდეთ სიღარიბის შემცირება გარემო ყველა ის სფერო რომელშიც ევროკავშირი გვეხმარება არ უნდა იყოს დამოკიდებული მათ დახმარებაზე და მათ ფინანსურ დახმარებაზე მათ ტექნიკურ ექსპერტიზაზე ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ იმდენად კვალიფიციური იმდენად სწორი პოლიტიკის იმდენად პოლიტიკოსები მხოლოდ ქვეყნის განვითარებაზე ორიენტირებული იმდენად მაღალი პოლიტიკური კაპიტალის რომ მას არ ქონდეს შიში რომ აი ხა ევროკავშირი რა სიტყვის მე ამის გამო ხალხი რა სიტყვის და ჩემ ძალაუფლებას საფრთხე არ შეექმნას ევროკავშირი და ევროინტეგრაცია უნდა იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განზომილება მაგრამ ქვეყნის გადაწყვეტილება მიიღება დედაქალაქებში და ეს ჩვენ ქალაქში დედაქალაქში თბილისში და ეს გადაწყვეტილება და არა მარტო თბილისში სხვათა შორის ბათუმში და სხვაგანაც ხო ანუ ნებისმიერ ქალაქში მიიღება ეს გადაწყვეტილება ჩვენ მიერ არ შეუძლია ხელისუფლების მიერ და ეს იმდენად ხარისხიანი და იმდენად კარგი გადაწყვეტილება უნდა იყოს და ისე უნდა ვითარდებოდეთ აღარ არის რომ ჩვენ თვითონ განვითარდეთ 30 წელია სხვაები რაღაც ესე როგორც მომოკვდავს გვეხმარებიან რომ გადავრჩეთ და აღარ გადავრჩით და აღარ შეგვიძლია ფეხზე საკუთარ ჩვენ თვითონ დავუდგეთ აი მთავარი პრობლემა სწორედ ესაა პროპაგანდის სიძლიერე რაზე არის წარმოუდგენელია მხოლოდ კომუნიკაციით მოსახლეობა დაარწმუნო რომ ყველაფერი კარგად არის თუ ის მან პირადად ვერ დაინახა როგორ უმჯობესდება მისი ცხოვრება და რა თუ ვერ უმჯობესდება ეს არ არის დასავლეთის ბრალი ეს არის შენი საკუთარი თავის ბრალი პოლიტიკოსების ბრალი შეიძლება მოქალაქეების ბრალი და ასე შემდეგ რომლებმაც ვერ შექმნეს ყარი დამოუკიდებელი თვითყოფადი ქვეყანა. აი როცა გექნება ესეთი განცდა, როდესაც მოდიხარ ხელისუფლებაში მხოლოდ და მხოლოდ შენი პოლიტიკური უნარების და კომპეტენციის დამსახურები და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ წახვალ, როცა ხალხი მართლა გადაწყვეს რომ წახვალ, არ ახარ და არაფერს სხვაზე დამოკიდებული, როცა აი ესეთი აზროვნება და ესე ხარ მოსული და ეს ხარ გაზრდი როგორც პოლიტიკოსი, როგორც საჯარო მოხელე, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი თუ მოქალაქე, მე რა თქმა უნდა აღარ გექნება ესეთი ქვემოდან ზემოთ ყურების რასიტყვიან ცენტრში. დიდი მადლობა ნოდა, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ეს იყო გადაცემა 119 რაიონი, ჩემი სტუმარი იყო ნოდარ ტანგიაშვილი, მე გურამ ეგრელიშვილი ვარ, გემშვიდობებით.